Ობიექტების დაცვის დეპარტამენტის საგაზაფხულო გაწვევის პირველი ეტაპის 98 მანწვევამდელმა სამხედრო ფიცი დადო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ფიცის დადების ცერემონიალს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ვლადიმერ ბორცვაძე დაესწრო. მან ახალწეულებს ფიცის მიღება მიულოცა. ახალწეულები ობიექტების დაცვის დეპარტამენტში ერთწლიან სავალდებულო სამხედრო სამსახურს გაივლიან. შესაბამისი წვრთნების შედეგად სამხედრო საქმიანობა შეისწავლიან და პროფესიონალი ჯარისკაცისთვის აუცილებელ უნარჩვევებს შეიძენენ. წვევამდელებმა დადეს ფიცი და ისინი სავალდებულო სამხედრო სამსახურს გაივლიან საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ობიექტების დაცვის დეპარტამენტში. მათ შორის წარმატებულებს სავალდებულო სამხედრო სამსახურის გავლის შემდგომ მიეცემათ შესაძლებლობა დარჩნენ და მუშაობა გააგრძელონ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს რიგებში.